და თემაზე საუბარს გორის მუნიციპალიტეტის კოლამდელი ახსნის საჯარო დაწესებულებათა მართვის სააგენტოს დირექტორის მოვალეობის შემსრულებელ ქეთი დვალიშვილთან ერთად განვაგრძობთ საღამოშვიდობისა, ქაბატონო ქეთი. საღამოშვიდობისა. მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში კითხავთ, რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ? ვინ არის ადამიანი, რომელიც ძალოვანი უწყების წარმომადგენლის სახელით და ასევე თქვენი სახელით ბაგაბაღებში დირექტორებს სთხოვდა საცირკო წარმოდგენების გამართვის უფლების მიცემას? მართვის სააგენტოში საქართველოს მეომარ ვეტერან ინვალიდთა საერთაშორისო ფონდის თავმჯდომარის მიერ არის წერილი შემოსული, სადაც ითხოვს, რომ დაერთოს ნება სააგენტოს მხრიდან, რომ ჩაატაროს საცირკო ჩვენებები სკოლამდელი ახსნის საჯარო დაწესებულებებში. პასუხი სააგენტოს მხრიდან გაცემული არის 11 ოქტომბერს და შინაარსობრივად მოიცავს შემდეგს აღნიშნული წერილი. რომ სააგენტო თანახმა იმ შემთხვევაში, თუ ადმინისტრაციასთან შეჯერება მოხდება. ქაბატონო ქეთი, ჩდება კითხვა, რატომ მიეცით თქვენ მას, რატომ გაეცით ასეთი პასუხი? თუ შემოსულა სხვა ადამიანების მხრიდან მსგავსი წერილები და მათთვისაც ასე გაგიციათ, ამას იქიდან გამომდინარე გეკითხებით, რომ თქვენ იხემძღვანელეთ იმით, რომ ის იყო ძალოვანი უწყების წარმომადგენელი, თუ ეს ასე არ იყო? არა, არანაირად. ვინაიდან თითოეულ სკოლამდელი სააღმზრდელო საჯარო დაწესებულება წარმოადგენს დამოუკიდებელ არასამეწარმო, არაკომერციულ იურიდიულ პირს, ამ შემთხვევაში მართვის სააგენტოს აიპს არანაირი იურიდიული, ანუ სამართლებრივი უფლება არ გააჩნია დავალდებულოს ან ხელი შეუშალოს სკოლამდელ ახსნის დაწესებულებებს უარი უთხრან შემოქმედებით კოლექტიურ ჯგუფს. საინტერესოა, დირექტორებს რამდენად აქვთ იმის უფლება, რომ ბავშვებს მოსთხოვონ, რომ შეიძინონ საცირკო წარმოდგენებზე დასასწრები ბილეთები? ისეთ ეს უფლებები არსად არ არის გაწერილი არც ერთ კანონში, არც ერთ რეგულაციაში. ანუ რის თქმა მინდა, იქიდან გამომდინარე, რომ წესდება საბავშვო ბაგაბაღებისა ითვალისწინებს, რომ აღმზრდელებმა მთლიანად კოლექტივმა უნდა უზრუნველყოს აღსაზრდელთა ყოველმხრივი განვითარება და ხელი უნდა შეუწყოს აღსაზრდელთა ყოველმხრივ განვითარებას, მსგავსი ღონისძიებები ნამდვილად არ არის ურიგო. შესაბამისად, გამგე ვერც დაავალდებულებს მშობელს და საშუალებასაც მისცემს რიგ შემთხვევაში იგივე შემოქმედებით კოლექტიურ ჯგუფებს, რომ გამართონ აღნიშნული ჩვენებები, ну, რა თქმა უნდა, მშობლებთან შეთანხმებით. Ну, თან როცა ეს ფასიანია, მით უფრო როცა ფასიანია და თანხას ეხება. კარგით. დაუბრუნდეთ ისევ ადამიანს, რომელიც ბოროტად იყენებდა, ასე ვთქვათ, სახელს, ვითომდა ის იყო ძალოვანი უწყების წარმომადგენელი, როგორც ირკვევა, ის არ მუშაობს ძალოვან უწყებებში. რამდენად სისტემატიურად ჰქონდა მისვლას ბაღებში ადგილი და რამდენი ხნის განმავლობაში მართავდა ის ღონისძიებებს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში? ოქტომბრის თვიდან მოყოლებული პერმანენტულად ახორციელებს ამ ღონისძიებებს, ну, რა თქმა უნდა, იმ საბავშვო ბაგაბაღებში, სადაც ადმინისტრაციისგან მიღებული იქნა უფლება, რომ გაემართა ეს. კი ბატონო, თქვენ როდის შეიტყვეთ, რომ ეს ადამიანი იყენებდა დირექტორებს, შეიძლება ითქვას? გუშინ, რომ ჩემი სახელით манипуლირებდა, სააგენტოს სახელით манипуლირებდა და კიდევ სხვა მაღალ ჩინოსნების სახელით. გუშინ შეიტყვეთ. კი ბატონო, თქვენ პირადად რო შეხვდით, თქვენ რა გითხრათ, რომელ უწყებაში იყო ის დასაქმებული? ძალოვან სტრუქტურაში, კერძოდ უშიშროება ახსენა. კი ბატონო, ბოლოს მინდა გკითხოთ, თქვენ რა ღონისძიებებს მიმართეთ მას შემდეგ, რაც შეიტყვეთ აი ამ ამბის შესახებ?
გავაფრთხილეთ თითოეული გამგე და თუ მსგავს ექნება კიდევ ადგილი რომ მივლენ ვისაუბრებენ სააგენტოს სახელით და საუბარი იქნება იმაზე რომ სააგენტომ დაავალდებულა და ასე შემდეგ რა თქმა უნდა საქმის კურსში უნდა ჩამოყენონ და მომართონ როგორც ასეთი სააგენტოს მხრიდან მართვის სააგენტოს მხრიდან არანაირ ვალდებულებებზე საუბარი არ არის კონკრეტულთან მიმართებაში. კარგით, მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. ქეთი დვალიშვილი, გორის მუნიციპალიტეტის სკოლამდელი აღზრდის საჯარო დაწესებულებათა მართვის სააგენტოს დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი პასუხობდა დიანიუსის კითხვებს. დიანიუსი შვიცე, გიორგი ახალკაცთან ერთად